4 ოქტომბერი ცხოველების საერთაშორისო დღეა. ჩვენი ჟურნალისტი ნინო გელაშვილი სტუმრობს თბილისის ზოოპარკს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გვესაუბრება ზოოპარკის ბინადრებზე და რამდენიმე მათგანს გაგვაცნობს კიდევაც. დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობისა. ჩვენ ცხოველთა მსოფლიო დღის აღსანიშნავად თბილისის ზოოპარკს ვეწვიეთ, სადაც ამ უსაყვარლესი არსებების უამრავი სახეობა ცხოვრობს. დამეთანხმებით, ცხოველთა არსებობა მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ეკოლოგიური სისტემის სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვის, არამედ მათ ძალიან დიდი როლი აქვთ ჩვენი ცხოვრების გალამაზებასა და გახალისებაში. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ზოოპარკის თანამშრომელი მარიამ თიბილაშვილი, რომელიც უფრო დეტალურად მოგვიყვება, თუ რა როლი აქვს ცხოველებს ჩვენს ცხოვრებაში და ასევე ერთ ძალიან საყვარელ არსებას გაგვაცნობს. მოგესალმებით, მარია. რომ გაგვაცნო ეს უსაყვარლესი არსება, რა ქვია, აქ როდის მოიყვანეთ და ესეთი ყველა დეტალი რომ მოგვიყვეთ, როგორი ხასიათი აქვს? ეს არის ჩვენი ოთართაია, ეგრეთ წოდებული, მეცახელად პუწი. სადღაც 5 თვეა უკვე ჩვენთან არის. ძალიან საყვარელი ევრაზიული წავი. მდინარის წავია. ძალიან ხიარული, ასე ვთქვათ, თამაშის მოყვარული, არისვენებს აი ახლას, როგორც ხედავთ, სუ თამაში უნდა ისეთ ასაკში არო, თამაშობს, ჭამს და ძინავს. მეტი არაფერი არ ევალება კაცობრიობის ზურგზე. ძირითადად სულ აი ესეთ სულ მდგომარეობაში არა, ხან მდინარის წავია, უყვარს წყალი. დაცურავს, თამაშობს, თევზების ჭერაზეც გადავა ცოტა ხანში და ეს ერთობა. როგორც ხედავთ, ძალიან მოუსვენარია. და აი, რამდენად რთულია შენთვის მისი ყოველდღიური მოვლა ეს, რომ გითხრა და ასევე ცხოველებთან ურთიერთობა შენ პირადად რამდენად ქსიამონებს, ასევე რამდენად საჭიროთ მიიჩნევ ზოგადად ადამიანების და მათ შორის ბავშვების ურთიერთობა ცხოველებთან? ახლა პუწი შემთხვევაში ამის მოვლა ცოტა რთული საქმეა, რა თქმა უნდა, მართლა ბავშვებით არის, სჭირდება 24/7-ზე ყურადღების მიქცევა, აი ეს ელემენტარული თამაში ძალიან დიდ დროს და ყურადღებას მოითხოვს. ასე რომ ვცდილობთ, რომ ეგზოტარიუმის თანამშრომლები ესე გავინაწილოთ, ასე ვთქვათ, პუწის მოვლა და საათების მიხედვით ხან მე ვათამაშებ, ვაჭმევ, ვაბანავებ, ვასეინებთ ხან ჩემი თანამშრომელი და ვცდილობთ, რომ უყურადღებოდ არ დავტოვოთ არანაირად, იმიტომ რომ ისეთ კომპლექსურ ასაკში ახლა რომ ძალიან სჭირდება ეს ყურადღება, მეთქმეტეს თუ მარტოა. ასე რომ ვცდილობთ, რომ ავანაზღაუროთ ეს დანაკლისი. ძალიან დიდი მადლობა მარიამ და ეხლა თუ შეიძლება რომ მეც მოვეფერო უსაფრთხოა, ხო? უსაფრთხოა, უბრალოდ ცოტა გიჟია. ცოტა ცელქია, ხო? და სველი. მე? აი, თავს და განახეთ. აი მე. ჩაო. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება თბილისის ზოოპარკის დირექტორი ბატონი ზურაბ გურიელიძე, რომელიც ასევე უფრო დეტალურად მოგვიყვება ცხოველების მნიშვნელობაზე ჩვენს ცხოვრებაში. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. პირველ რიგში, რომ გითხრათ, ამჟამად ზოოპარკში რამდენი ცხოველი ყავთ და წელს რაიმე სიახლე თუ გაქვთ? მოგესალმებით. პირველ რიგში, ზოოპარკში ჩვენ გვყავს ორ ტერიტორიაზე გვყავს ამჟამად განაწილებული. ერთი არის ჩვენებარე ზოოპარკი, რომელიც ჯერჯერობით სამწუხაროდ არ გახსნილა, მაგრამ იმედოვნებთ, რომ უახლოეს პერიოდში მან შესაძლებელი გახდება მისი დამთავრება და დაახლოებით ჩვენ გვყავს ესე დაახლოებით 500-მდე ცხოველი, ინდივიდი, რა თქმა უნდა, პატარა ცხოველები ჩათვლიდა. ჩვენი ტერიტორია ზოოპარკი საკმაოდ პატარაა, თუმცა ახალი დიდია და შემდეგ ახალი დამთავრების მერე სახეობებისა და ინდივიდების რაოდენობა საკმარისად გაიზრდება. კი ბატონო, ასევე ჩვენს მაყურებელს რომ ვუთხრათ, თუ როგორ უნდა მოიქცეთ, როდესაც ამ გარემოს ვესტუმრებით? მაგალითად, ხშირად მსმენია, რომ ზოგიერთი ადამიანი თვითნებურად კვებავს ცხოველებს, რაც მათ ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას საფრთხეს უქმნის და აი რომ გითხრათ, როგორ უნდა მოიქცეთ იმისთვის, რომ არანაირი საფრთხე არ შეუქმნათ ამ საყვარელ არსებას? პირველ რიგში უნდა დავემორჩილოთ იმ წესებს, რა წესებიც არის ჩამოთვლილი შემოსასვლელშიც და რა ვიც ყველასთვის ცნობილია, ასე ვთქვათ, რა არის ეს არის, არ უნდა
შეხვიდა იქ სადაც არ შეიძლება, არ შეიძლება თქვათ გადაზრომა ბარიერებზე, ხობებზე, რაც არ უნდა უწინად გამოიყურებდეს ცხოველი, მაინც შეიძლება სახიფათო იყოს და ასევე ყოველთვის რისკის ქვეშ არის ხოლმე ცხოველი, ასევე ყובה ცხოველებისთვის აბსოლუტურად. მათ აქვს მშვენიერი რაციონი, ძალიან კარგი ხარისხი საკვებია და შესაბამისად მათ დამატებითი ყובה საჭირო არ არის. მით უმეტეს ისეთი პროდუქტებით ყובה, რომელიც მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია, ეს არის მაგალითად იგივე ბატიბუტი, ტკბილეული, ну ეს ყველაფერი არ შეიძლება ცხოველებისათვის. სწორედ ამიტომაც ჩვენ არ გვაქვს დაშვებული ცხოველების ყובה ჩვენ ტერიტორიაზე. და ბოლოს რომ გითხრათ თქვენი შეფასება თუ რამდენად დიდი როლი აქვს ცხოველებს ჩვენ ცხოვრებაში. ალბათ ძალიან საინტერესო იქნება და განსაკუთრებით საინტერესო თქვენი აზრის მოსმენა იქნება გამომდინარე რომ თქვენ მუდმივად გაქვთ შეხება ამ არსებებთან და აი თქვენზე პირადად როგორ მოქმედებს ეს რომ გითხრათ. ზუსტად ცხოველები ეს არის ჩვენი სამყაროს განუყოფელი ნაწილი. და ჩვენ დედამიწა არ აგვაქვს მარტო ხოლმე და ჩვენ მას ვიყოფთ ცხოველებთან ერთად. თან იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ისინი გაცილებით უფრო დიდი ხნის ბინადრები არიან დედამიწის ვიდრე ადამიანები, ასე რომ უნდა ვცეთ პატივი, უნდა გვიყვარდეს და შესაბამისად, როდეს ცხოველების გარეშე დედამიწა იქნება ძალიან ღარიბი და უინტერესო, ალბათ ყველაფერი ეს ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ანუ ეკოლოგია, მეცნიერება, რომელსაც სამწუხაროდ ხა ბევრი სხვადასხვანაირი დაწესები მიიღო, მაგრამ რეალურად ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ცხოველებისა და სახეობებისა და გარემოს ურთიერთობას, ანუ ცხოველების მცენარეებისა და ასე შემდეგ მათ ურთიერთობას. აქ ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. და ნებისმიერი ერთი სახეობის განადგურების შედეგად ჩვენ შეიძლება ისეთი ძვრები გამოვიწვიოთ, რომ ის აღარ გავაჩეროთ. ესე ძვრები სამწუხაროდ მიმდინარეობს ძალიან ბევრი უარყოფითი შედეგები არის ხოლმე და ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა მოვექცეთ ბუნებას. ეს ერთი რაც არის. მეორე, ძალიან ბევრი სახეობა გადაშენების პირას იმყოფება და ზოოპარკების ფუნქცია სწორედ ამ გადაშენების პირას ყოფის სახეობების აღდგენა არის, რომ დავაბრუნოთ ეს ბუნებაში, რადგანაც, ну, ისე ჯერ ერთი, რომ როგორც გითხარი, თქვა, ის არის ჩვენ დედამიწის განუყოფელი ნაწილი, განუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბინადარი და გარდა ამისა ასევე ჩემისაზე ძალიან მოსაწყენი იქნება თუ მარტო ჩვენ დარჩებით დედამიწაზე, ხო? ის დავანებოთ თავი რომ დარჩები თუ არა და კიდევ სხვა საკითხია. და შესაბამისად, როდესაც ცხოველებთან ურთიერთობ, გაცილებით უფრო ძალიან ბევრს ღებულობ. ემოციურად მე ამ შემთხვევაში მეცნიერებას თავი დავანებოთ და ემოციებზე ვილაპარაკოთ, ემოციურად ძალიან ბევრს ღებულობ. ამიტომაც არის ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, იმიტომ რომ მათ კონდეს მათ ცხოველებთან ურთიერთობა და ასე ვთქვათ, დაიჭირთონ დადებითი ემოციებით. გეთანხმებით სრულებით, უღრმესი მადლობა ბატონო ზურა. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ცხოველთა მსოფლიო დღე აღინიშნება. ეს დღე საქართველოში 2009 წლიდან აღინიშნება და მის მიზანი არის ცხოველთა მნიშვნელობაზე ხაზგასმა და ამ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება. ჩვენ კი დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ნინო საინტერესო ჩართვისთვის.